ადარა წარმატება თუ არის საქართველოს აღნიშნული იქ სროლი პასუხობენ. აბა კილომეტრ ნახევარში ჩვენ ძაღლი ვიყეფებიან თუ აქეთ იქით ისმის, გუშინ დიდი სროლა რო იყო ყველა გაფაციტების ერთმანეთს უყურებდით. დაიწყო 11-ზე, ალბათ ასე 3-4-5-მდე გრძელდებოდა. Ну да, ви фикрубди ахара, ну, самхетро ис хора вардишебенан рагаца, маграм ше райце ху вер хедав. Ай, ай, магалзе ро авдиварт ан имгора, машин чансиса да исе акедан вера чанс. Рац ахро винц ари ჩვენთან ახლა რუსი როა, რუსი რუსეთი უფრო გვაწყობს ჩვენა ვიდრე ამერიკა. და სი გვაწყობს რუსეთი, ის ამერიკა. Сул ахла сахлис михедуйт 40-ანდეა. Ერთ 5-20-ი თუ იქნებით, 20 ოჯახი რა. Цхалия ეხა მიშას ხელში გავაკეთეით და იმის შემდეგ მოდის ხო ეკრანებში ორ დღეში ერთხელა. სკოლა და ბაღი ფცაში არის და აქედან მოდა ავტობუსი მე მარშრუტკა სპეციალური და ყავს ბავშვები. აქამდე იყო 4 წლამდე აქ სკოლა. ეხლა საწყალია 0 გუბის ბავშვებიც და პატარები ის ემსახურება მართალია სკოლის ავტობუსი და აგერ ფცაში დადიან აქ სკოლას დაიკეტა. ასე თუ ისე ამის სახედი სოფელია.